Levan Kortava, Sajel Absulevis, that's a bullabis, Rustavis, Nomer Mex, that's a bullabitan, Gadai Honest, the goodness method, that's a bullabashi, Dahlo Bitotsad, that's a bullabis, Mex, the corpus, she can't have services, Levan Kortava Sada, Usap Kovis, Gang Opilabis, Inspector, Ilya Shanshashu, Shoris, Psychotropuli Preparatabis, Gatsema Sandak, Ashirabit, Mohta Shela Parakeba. Ilya Shanshashulma, Levan Kortavasan, conflict or situations, Garkova, Davala, Javdebul, Shota Sinaurides, Met Sahelat Buldogas, Levan Kortavasada, Shota Sinaurides, Shoris, that's a bully Saubari, Gada Izada, conflict is other physical Shekla Shemoklashi, Romis Mindina Robisat, Levan Kortavam, Saladovi Sapasukot, Helidarka, Shota Sinaurides, Momhtari Saubazet, Nobiligata, Usap Kobis, Inspector, Ilya Shanshashulis. Რომელმაც უგულებელყო მასზე დაკისებული სამსახურეობრივი მოვალეობა უზრუნველეყო მსჯავრდებულთა უსაფრთხოება გამოევლინა და აღეკვეთა დანაშაული. ილია შანშაშვილის ამგვარი დამოკიდებულებით წახალისებულმა შოთა სინაურიძემ და ამავე დაწესებულებაში მცხოვრებმა, ასევე მსჯავრდებულმა გიორგი შემაზაშვილმა, მეტსახელად გორსკი, ლევან კორტავა ძალის გამოყენებით წაიყვანეს მეექვსე კორპუსის მესამე სართულზე მდებარე 328 საკანში. Sadat from Javdebulatan, Solomon Dashniantan, Gela Ushwantan, Metsahelat Galski, Tateimurat Gurushidestan, Metsahelat, Rubenichi, Ertat, Levan Kortavas, Mia, and a physical da Sikuri Shaurat Kopa. Javdebuta Mia, physically Angarish or Abis Mizani, Levan Kortavas, Sakashishakanish Sahet, Intavitue Otsnobili, Ilya Shanshashulis, Romasa Samsa Hurabriwat, Eva Levodam, Javdebulis, Usap Kobis, Uzumel Kopa. დანაშაულის აღკვეთამ მზადების სტადიაში მისი აცილება. თუმცა ამის მიუხედავად, არაფერი იყონა კონფლიქტის აღსაკვეთად და მისი უმოქმედობით მოძალადე პირებს საშუალება მიეცა გასწორებოდნენ ლევან კორტავას. Номер 328 საკანში ძალადობის შედეგად ლევან კორტავას ცხვირიდან სისხლი წასკდა, სემის დასრულების შემდეგ კი მას მიეცა საკნის დატოვების საშუალება. Რამდენიმე წუთში ნაცემ ლევან კორტავასთან, რომელიც სხვა პატიმრებთან ერთად მეექვსე კორპუსის მეოთხე სართულზე იმყოფებოდა, მივიდნენ ზემოახსენებული დაწესებულების პატიმრები: ლაშა კვანტალიანი, შოთა სინაურიძე, გიორგი შემაზაშვილი, სოლომონ დაშნიანი, გელა უშხვანი, თეიმურაზ გურეშიძე და ნუგზარ ბუაშიძე, მეტსახელად რიჟა, რომლებმაც სასაუბროდ გაიხმეს ლევან კორტავა. Номер 326 საკანში, სადაც იგივე მიზეზით მსჯავრდებულ შოთა სინაურიძის ფიზიკური შეურაცხყოფის გამო ხელებითა და ფეხებით, ასევე ელექტროჩაიდანისა და ვენტილატორის მყარი დეტალის გამოყენებით დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში ჯგუფურად გონების დაკარგვამდე განსაკუთრებული სისასტიკით ცემეს უმწეო მდგომარეობაში მყოფი ლევან კორტავა. Ამასთან ამ უკანასკნელი ცემა არ შეუწყვეტიათ გონების დაკარგვის შემდეგაც რამდენიმე წუთის მანძილზე. განხორციელებული ძალადობის შედეგად ლევან კორტავამ მიიღო მძიმე ხარისხის სიცოცხლისათვის სახიფათო დაზიანებები. Კერძოდ მრავლობითი ნაჭრევები და სისხლდაღდნები შუბლის ორივე თვალბუდის მარჯვენა საფეთქისა და ცხვირის მიდამოში. სისხლჩაქცევები ქალის რბილი საფარის ქსოვილში, რბილ გასებში და თავის ტვინის ნივთიერებაში, ასევე ცხვირის ძვლის ხაზოვანი მოტეხილობა. ილია შანშაშვილის უმოქმედობით ჩადენილი ზემოაღნიშნული დანაშაულის შემდეგ საჯელახტრულების დაწესებულების ნომერ 14 დაწესებულების მეექვსე კორპუსში ლევან კორტავას სხეულის დაზიანების ფაქტზე დაწყებული გამოძიების მცდარ ყველზე დაყენებისა და ამგვარად როგორც თავისთვის ასევე დანაშაულის ჩამდენ პირთათვის მოსალოდნელი პასუხისმგებლობის თავიდან აცილების მიზნით ილია შანშაშვილმა დაწესებულების რამდენიმე თანამშრომელთან შეთანხმებით ჩაიდინა მტკიცებულებების ფალსიფიკაცია. კერძოდ 2013 წლის 13 მაისს დაახლოებით 01:30-ზე ჯავდებულის დაშავების ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში შემთხვევის ადგილის დათვალიერების მიზნით მისულ გამომძიებას განზრახ არასწორად მიუთითა ლევან კორტავას სხეულის დაზიანების ადგილი და განუცხადა, რომ ლევან კორტავამ დაზიანებები მიიღო მეორე სართულის კიბიდან დაგორების შედეგად, რაც რეალობას არ შეესაბამებოდა. ამგვარად საგამოძიებო მოქმედების შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმზე ხელმოწერით ილია შანშაშვილმა მტკიცებულების ფალსიფიკაციის გზით მცდარ ყველზე დააყენა გამოძიება. 2013 წლის 23 მაისს ლევან კორტავა მასზე განხორციელებული ძალადობით ქალა ტვინის დახურული ტრამვის შედეგად განვითარებული
ტვინის მკვეთრად გამოხატული შეშუპებისა და დარბილების გამო გონზე მოუცვლელად გარდაიცვალა. 2013 წლის 2 აგვისტოს სამსახურებრივი გულგრილობის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 342 მუხლის პირველი ნაწილი გათვალისწინებული დანაშაული სასიკვდილო შედეგით დასრულებული უმწეო მდგომარეობაში მყოფის განსაკუთრებული სისასტიკის ჯგუფურად ჯანმრთელობის განზრახვითი დაზიანებაში დახმარებისთვის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 24-117 მუხლის მეხუთე ნაწილის ბ და ე პუნქტებით მეექვსე ნაწილის მეშვიდე ნაწილის ბ პუნქტებითა და მერვე ნაწილის გათვალისწინებული დანაშაული და სისხლის სამართლის საქმეზე მტკიცებულებების ფალსიფიკაციის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 379 პრიმი მუხლის მესამე ნაწილის გათვალისწინებული დანაშაული ჩადენისათვის დაკავებული იქნა საჯელახურების დეპარტამენტის ნომერ 14 დაწესებულების უსაფრთხოების განყოფილების ინსპექტორი ილია შანშაშვილი. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 342 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულის სამსახურებრივი გულგრილობის ჩადენისათვის ბრალდება წარედგინებად ნომერ 14 დაწესებულების უსაფრთხოების განყოფილების ინსპექტორ გიგა კოხოძესა და სამართლებრივი რეჟიმის განყოფილების ინსპექტორ კონტროლიორ ალექსანდრე ბაბინაშვილს. ხოლო საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 379 პრიმი მუხლის მესამე ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულის სისხლის სამართლის საქმეზე მტკიცებულების ფალსიფიკაციის ჩადენისათვის საჯელახურულების დეპარტამენტის ნომერ 14 დაწესებულების უსაფრთხოების განყოფილების ინსპექტორ თენგის ნასერაიას. დღეს ჩვენ ასევე დაკავებული იქნა ზემოთ აღნიშნული ძალადობრივი დანაშაულის ჩამდენი ერთ-ერთი პირი ადრე განზრახი დანაშაულისათვის ნასამართლები გიორგი შემაძაშვილი, რომელიც ზემოაღწერილი დანაშაულის ჩადენის შემდეგ 2013 წლის 7 ივნის სასჯელის მოხდის გამო გათავისუფლებული იყო საპატიმრო დაწესებულებიდან. მას ბრალად წარადგინება სასიკვდილო შედეგით დასრულებული უმწეო მდგომარეობაში მყოფის განსაკუთრებული სისასტიკის ჯგუფურად ჯანმრთელობის განზრახვითი დაზიანება დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლის მეხუთე ნაწილის ბ და ე ქვეპუნქტებით, მეექვსე ნაწილის მეშვიდე ნაწილის ბ ქვეპუნქტებითა და მერვე ნაწილის რა თავისუფლების აღკვეთას ვადით 10-დან 13 წლამდე ითვალისწინებს. იგივე ბრალდება წარედგინებად დანაშაულის ჩამდენ დანარჩენ პირებსაც: ლაშა კვანტალიანს, შოთა სინაურიძეს, სოლომონ დაშნიანს, გელა უშყვანს, თეიმურაზ გურეშიძეს და ზუგდარ დუაჩიძეს, რომლებიც ამჟამადაც საპატიმრო დაწესებულებაში იმყოფებიან.